Taugereblobis teoria sakartveloshi gatarebuli ekonomikuri da antikorrupsiuli reformebis somkhuri dokumenturi filmi romelits sakartveloshi ganxortsierlebul reformebze sheikna 57 tsutiani surati or natsilad aris gaqopili pirl natsilshi avtorebi maqurebas vardebis revolutsiamde arsebul periodze uambuben meore natsili ki 2003 tsilidan dghemde korruptsiisa da organizebuli danashauli sinagde gatarebul zomebs aseve samartal damtsav sistemasa da sasamartlo khelisuflebashi ganxortsierlebul tsvilebebs asaqavs teiko anjaparidze giambot კადრები, რომელიც უახლოეს წარსულს ასახავს, მაგრამ უკვე ისტორიად იქცა. ასე იწყება ფილმი, რომელიც უცხოელმა დოკუმენტალისტებმა თანამედროვე საქართველოს, თანამედროვე ცხოვრებაზე გადაიღეს. Paralelebi vardebis revoluțiamde da revoluțiis șemdeg. Tsvlilebebi, romelits qvela sferos sheexo da kveqnis mentaloba shetsvala. Avtoreba randomime kviris ganmalobashi qvela sajaro datsesebuleba moinakhules da mati mushaobis printsips tavad daakvirdnen. Ისინი მართლაც ახალცებას ვერ მალავდნენ, როდესაც უთხარით, რომ საშუალოდ მოლოდინის დრო იუსტიციის სახლში არის 40 წელი. 20 წუთში გადაჭრილი პრობლემა და 40 წამში მიღებული მომსახურება. უცხოელი ჟურნალისტები ყველაზე მეტად მომსახურების სისწრაფემ და მრავალფეროვნებამ გააკვირვა. ყველაფერმა ერთ სივრცეში და ერთი ფანჯრის პრინციპმა გადამხები ჯგუფის განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია. კითხები ჰქონდათ, ანუ საიდან მე თუ იყო გამოყებული, ანუ რომელიმე ქვეყნის ანალოგი თუ იყო იუსტიციის სახლი და რა თქმა უნდა ჩვენი პასუხი იყო რომ არა, იუსტიციის სახლი ეს არის ქართული ნოუ-ჰაუ ეგრეთ წოდებული, ყოველ შემთხვევაში საქართველოს თუ შეხვდებით, ასე ვთქვათ, ამდენ სტრუქტურულ ერთეულს გაერთიანებულ ერთ სივრცეში, საქართველოს ხდება რეფორმების ცენტრი და შესაბამისად ჩვენ ხვდებით რეფორმების ექსპორტიორები უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მათ შორის ჩვენ მეზობელ ქვეყნებში. ეს ფილმი ადასტურებს რამხელა ინტერესი და განსხვავებულობა ზოგადად რეფორმების და მიდგომების, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. ცენტრი ყველაფერი ამის არის მოქალაქეზე ორიენტირებულობა. ფილმის შემქმნელებმა დოკუმენტურ ფილმს სათაურით შემთხვევით არ შეუჩიეს. დაუჯერებელი თეორიის ახსნას 57 წუთის განმავლობაში უკვე მაყურებელს თავაზობენ. დოკუმენტური კინო რამდენიმე ნაწილისგან შედგება. ერთ-ერთი ფრაგმენტი სამართალდამცავ სისტემაში გატარებულ ცვლილებებს ეხება. ნაჩვენებია, როგორია პოლიციის გამჭვირვალე შენობები და როგორ მუშაობს საპატრულო სამსახური. თუ ქართული პოლიციის რებრენდინგი და ასე ვთქვათ რეფორმირება იქნება გაზიარებული გარკვეული კუთხით, რასაკვირველია ჩვენ ამას მხოლოდ მივესალმებით და რასაკვირველია პოლიციის დათვაჩილ ნებისმიერ ქვეყანას, განსაკუთრებით რეგიონის ქვეყნებს და ჩვენ მეზობლებს გაუწიოთ ასე ვთქვათ დახმარება ნებისმიერი მიმართულებით, განსაკუთრებით განათლებით. ცირე ექსკურსი ისტორიაში ძველი ქართული ორნამენტის გაცნობითა და ფარდაგების დათვალიერებით იწყება. ავტორები შეეცადნენ აეხსნათ, რატომ ითვლება საქართველო ღვინის ქვეყნად და როგორია სახელმწიფო სტრატეგია კერძო სექტორის განვითარების კუთხით. ფილმის პრეზენტაცია მერემანში უკვე წარმატებით ჩაიარა. პირველი მაყურებლები სტუდენტებთან ერთად საელჩოების წარმომადგენლებიც იყვნენ. უახლოეს მომავალში დოკუმენტური კინო ინგლისურად ითარგმნება. დაუჯერებლობის თეორიას კი უფრო ფართო მაყურებელი გაიცნობს.